13 ივნისის ტრაგედიიდან 7 წელი გავიდა 2015 წლის 13 ივნისს თბილისში ტიკეტს ყნეთი ბეთანის გზაზე წარმოქმნილმა მეწყერმა გამოიწვია, რის შედეგადაც მოწყვეტილი მასები ხევში ჩაიშალა და ვერეს ხეობის გვირაბებით ჩახერგა. მეწყერის ჩამოწოლიდან 9:00 ძლიერმა წვიმამ ქალაქის ინფრასტრუქტურა და მოქალაქეების სიცოცხლე საფრთხეს ქვეშ დააყენა. სტიქიამ 21 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, უგზო-უკვლოდ 2 მოქალაქე დაიკარგა. Tragedia რომელიც 7 წლის წინ თბილისში დატრიალდა ქვეყნის ერთიანობის თვალსაჩინო მაგალითად დღემდე რჩება.